ვიძერ მსჯელობენ გატანის და ვეტოს დაძლევის პრობლემა არ არსებობს. თუმცა საქართველოს პრემიერ-მინისტრმა ბიძინა ივანიშვილმა დღეს განაცხადა, რომ ნაფიც მსაჯულთა შესახებ კანონზე პრეზიდენტის ვეტოს დაძლევა შესაძლოა დღის წესრიგში აღარც დადგეს. ამაზე საქართველოს პარლამენტი ხუთშაბათს იმსჯელებს. უმრავლესობის ლიდერის დავით საგანელიძის განცხადებით, საპარლამენტო უმრავლესობას ვეტოს დაძლევის პრობლემა არ აქვს და კანონპროექტებზე ვეტოს გამოყენებით მიხეილ სააკაშვილი პროცესს ხელოვნურად ახანგრძლივებს. პრეზიდენტი ხშირ შემთხვევაში ეტყობა მხოლოდ ის გაჭიანურების მიზნით აკეთებს იმას, რომ ადებს ვეტოს, იმიტომ რომ ძალიან კარგად იცით, რომ დღევანდელ პარლამენტს აქვს საშუალება ვეტოს მოხსნის და ამის რეალური თქმები ჩვენ გაგვაჩნია. რაც შეეხება ამ თემასთან დაკავშირებით, ალბათ ჩვენ ოთხ შაბათს ვიმსჯელებთ უმრავლესობა. მინდა გითხრათ ერთი, რომ ალბათ ერთ საკითხთან დაკავშირებით ჩვენ აუცილებლად ვეტოს მოხსნაზე დავაყენებთ საკითხს, ხოლო მეორე თემაზე, ნაფიც საჯულებზე ალბათ ვიფიქრებთ. ჩვენ თქვა გარკვეული რეკომენდაციები ან შენიშვნები იქნება გათვალისწინებული თუ არა. პრეზიდენტის შენიშვნები, რომლებიც ვეტოს დადების შემდეგ სააკაშვილმა საკანონმდებლო ორგანოს უკვე გადაუგზავნა, მიუღებელია პარლამენტის თავმჯდომარისთვის. დავით უსუფაშვილი ამბობს, რომ ამ საკითხზე საბოლოო გადაწყვეტილებას უმრავლესობა მიიღებს. მე ჩემ პირად მოსაზრებებს მოგახსენებთ, რომ არ ვიზიარებ კოლექტიური მოსაზრება, ეს იქნება პარლამენტის, როდესაც პარლამენტში მოხდება ამ საკითხის განხილვა. მე ერთი მნიშვნელოვანი საკითხს მინდა ასევე ყურადღება მიაქციოთ, რომ ჩვენ არ გვაქვს საშუალება, რომ ერთდაიმე კანონში ერთი საკითხი გავითვალისწინოთ და მეორე არა. ერთიანად ეყრება კენჭი კანონპროექტებს, ასე რომ მის საკმაოდ ვრცელ შენიშვნებში, მაგალითად საერთო სასამართლოების შესახებ, შესაძლოა რაღაც რაციონალიც კი აღმოვაჩინოთ, მაგრამ მას ცალკე ჩვენ ვერ ამოვარჩევთ. ნაციონალურ მოძრაობაში კი აცხადებენ, რომ სასამართლოების შესახებ კანონში ვენეციის კომისიის დასკვნა გაზიარებული არ არის, რაც მათი განცხადებით სასამართლო სისტემას დააზარალებს. ჩვენ პირველ რიგში უნდა დაველოდოთ პარლამენტის მოქმედებებს. მე კიდევ მინდა იმედი გამოვთქვა, რომ ხელისუფლება გაითვალისწინებს საერთაშორისო თანამეგობრობის დაჟინებულ რეკომენდაციას იმასთან დაკავშირებით, რომ უნდა შესრულდეს სრულად ვენეციის კომისიის რეკომენდაცია და კონკრეტულად ის ნაწილი, რომელიც ითვალისწინებს წინებს, რომ არ უნდა შეუწყდათ იუსტიციის უმაღლეს საბჭოს წევრებს უფლებამოსილება, მხოლოდ ამის შემდეგ იმსჯელებს ერთიანი ნაციონალური მოძრაობა თუ რა შემდგომ გზებს მიმართავს ამ კანონპროექტთან დაკავშირებით. მე ერთში შემიძლია დარწმუნებით ვთქვათ, ვიდგე ამ პოზიციაზე, რომ ვენეციის კომისიის დასკვნის უმთავრესი ნაწილი არ არის გათვალისწინებული, რაც არ უნდა თქვას უმრავლესობა. უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარე პოლიტიკოსებს, მათ შორის იუსტიციის მინისტრს, მოუწოდებს არ ჩაერიონ მოსამართლეთა კონფერენციის მუშაობაში. მისი თქმით, პროექტში ვენეციის კომისიის რეკომენდაციები, რომელსაც თავად კუბლაშვილიც ეთანხმება, სრულად არის გაზიარებული, თუმცა არის პუნქტები, რომელიც უფრო მეტად ხელშეუწყობს სასამართლოს დამოუკიდებლად მუშაობას. ვფიქრობ, რომ ასეთი პრეცედენტის დამკვიდრება იუსტიციის უმაღლეს საბჭოს მოსამართლე წევრთა უფლებამოსილების შეწყვეტის შესახებ ნამდვილად არ გააძლიერებს საქართველოს მართლმსაჯულებს. ამ ცვლილებებს შორის არის მართლაც ისეთი ახალი ინოვაციები და დებულებები, რომლებიც ხელშეუწყობენ სასამართლოს გამართულ ფუნქციონირებას. საქართველოს მოსამართლეთა კონფერენცია გამართება ცვლილებების ამოქმედებისთანავე კანონით განსაზღვრულ პირველივე შესაბამის დღეს 27 მოსამართლის ხელმოწერით სპეციალური განცხადება გავრცელდა, რომელშიც ნათქვამია, რომ საერთო სასამართლოების შესახებ კანონი, რომელსაც პრეზიდენტმა ვეტო დაადო, სასამართლო ხელისუფლების რეალურ დამოუკიდებლობას ხელს შეუწყობს.